ისე ვიტყოდ არ გაზრდა. ხო, ხო. მე ჩამოვიდეთ, ცოტა ხანი ჩამოვიდეთ. აუ საყვარელო, კინოში ხომ წავსულიყავით და რატო არ წავედით? კინოთეატრში მაინც არ უყურებთ ფილმს და პირდაპირ აქ წამოვედი, ხო? ფული დავზოგეთ რაღაცა. ხვდები. ხო. აუ, კაი, რატომ კბენ? ხო გითხარი, ჯერ ვჭამოთ და მერე დავჯდეთ თქვა. შია. მოგაწვევ, ხო? კაი. როგორც გექნება მაგ დამაშიფრე. საყვარელო, ვიღაც გაციებულია და მგონი ჯობია რომ გადავჯდეთ, ხო იქ? ხო, ბატონო? გაციებული. ვინ არის გაციებული? მე მგონი თქვენ ხართ გაციებული. გაციებული კი არა, გახურებული ვარ ისე ლაშა ტუში. აი ახველებდით და რატო აღვევთ საზოგადოებრივ წესრიგს? რა ეროტიკა და სერიალი გამიმართეთ აქ რა, რა ვერ დღე კაცო დღის იცით რა არის ეს? რა უბედურება ეხლა? რა და რა დამოგარტყა ჯარიმას ეხლა მართლა იმხელავთ რა. რატომ დამოგვა, რა დავაშავეთ, ვერ გავიგე. რას კოცნაობთ აქ რა? ვინ კოცნაობს კაცო, საერთოდ? ვინ კოცნაობ და დეიდა ჩემი, ვინ კოცნაობ, შენ კოცნაობ. ლაპარაკობდით, ჩვეულებრივ რა კოცნაობთ, კაცო, რებს მაბრალებ, ვერ გავიგე. ლაპარაკობდით. ესე იგი ლაპარაკობ. ლაპარაკობდით ხო, აბა? ეხლა შეგამოწმებ. შარზე ხარ თუ რა გინდა, ვერ გავიგე. შეგამოწმებ მე შენ კოცნაობაზე რას ლაპარაკობდი, მაგას გავიგებ. როგორ უნდა შემომოწმე ეს რა არის? ერთი წუთი დავაყენო კოცნაზე. აა. ჩაბერე ერთი. ეს რა უბედურება? არის და კოცნომეტრი რა უბედურება, კოცნომეტრი? ჩაბერე. კარგად ჩაბერე. აა ამოგიგდო თუ არა კოცნაობა? რა ამომიგდო, რაღაცას მატყუებ, კაცო, შენ ვერ გავიგე. ესე იგი არ კოცნაობ. არა, არ კოცნაობდი, კაცო. რა არის აბა ეს? რა? რა არის? რა მაქვს, არ ვიცი. რა ნაკოცნები გაქვს, რა არის? რა ნაკოცნებია, კაცო? წითელზე ეს ბატონებია, ბატონები მაქვს. ბატონები თუ სექსუალური ის არის, ინფექცია რამე. ბატონებია, წითელა ბატონები. რა ბატონები შენ რო გამოგიწერ ეხლა. და ვინ არის ეს გოგო ვინ არის? ეს გოგო ნათესავია ჩემი. ა და ნათესავთან კოცნაობდი? ნათესავია ხო კაცო, რა მოხდა? ნათესავს კოცნიდი მერე თუ ჩემში? ნათესა დიდი ხანია არ გვინახავს და გადაგვეზარდა. რა გადაგეზარდა? ანუ დიდი კოცნაობაში გადაგეზარდა. კოცნაობაში გადაგვეზარდა ხო დიდი ხანია. აი ეხლა გამოგიწერ მე შენ 100 ლარიან ჯარიმას. და მერე ნახე შენ. მაინც გამომიწერა ჯარიმა. ინებე? მოიცა 100 ლარიო და აქ 150-ია რა, მატყუებ თუ რა? გადამეზარდა მერე მეც. ჯერ 150 ლარი ბევრი არის, რისთვის მიწერ კიდე ამ ჯარიმას? რისთვის გიწერ და შენ კაი კაცო, ჯერ რო გამოვარდი აქა და სიჩქარის გადაჭარბებით რო ეცი და აქ კოცნაობ, ის გაიხედებ სტრეჩნიზე, იქნება ვიღაცა მოდის კოცნაობით, რო შეეჯახო და იღუპავ თავსაც და ღუბავ ადამიანსაც. შენ იჭირიმე რა, მოდი ეს ჯარიმა შენთვის შეინახე რა, ჩვენ გავალთ. უბრალო ადამიანი არ გეგონა რა, არ დამაჯარიმო რა, კარგად იყავი. ვინ ხარ ეგეთი? იცი ვისი ნათესავი ვარ? ვისი ნათესავი? ვისი ვიქნები, აბა შენ? ეს მაგარი ისწავლეთ რა, ვისი ნათესავი ვისი ნათესავი? ვისი ნათესავი? ღარიბაშვილის ნათესავი ვარ. ღარიბაშვილის ნათესავი არა ეხლა ისა ხარ. ღარიბაშვილის ნათესავი. კარგი, ერთ რაღაცას კითხავ და თუ მიპასუხებ ნათესავი გავიგებ ზუსტად. კი, ნებისმიერი რაიმე მკითხე. შენი ცოლის ნათესავი ნათესავია თუ არა? ჩემი ცოლის ნათესავი არა ვარ, ჩემი ნათესავი. ნათესავია ხო. კარგი, გავიგე. აი მერე ვერ იტყვი შეგაიგაცო შენ რა ესე რომ ესე რა ქვია. კარგი არ იხდი, არ იხდი, ვარდი მაინც იყიდე, არ გინდა? არ მინდა, კარგად იყავი. მიდი ისე წაიღე, ისე წაიღე, ისე და ნუ ანერვიულებ ბიძა შენს, მიდი კაცო, მიდი, მიდი. მიდი, მიდი, მიდი. ვინ არიან ესენი? ო, ხადური, ხადური, შენ არ გითხარი რომ ბიუჯეტს მავსებინებ ესე რა. ვახ, ვინ არის ეს? ბაბუ! ბაბუ, მანდ რატო ზიხარ შენ რა? ზასაობ თუ რა შვები? ე, ბაბუ, საკადა მაქვს მაგის თავი, კბილები და ნერვები. მერე წადი კაცო, რატო აკავებ ადგილს ძლივს მუშაობა გაიჩიტა, რაღაცა ეკონომიკა გავმართო ფეხზე იქნება. წადი სახლში კაცო. კაი, კაი, მაპატიო. ა. რა უბედურება არის? მე ვიცი რაზეც მოდიან ესენი. აა, დაიჭირე, დაიჭირე. ამოვიდა. აა. ის რა გაუგებარი ხალხია. ან რატომ მოხვედია, ან რატო. გიჟები არიან, ვინ არიან ესენი, არ ვიცი რა. აუ, აქ დავსხდეთ. აუ ხო, მოდი აქ. კაი. აუ, ძალიან მაგარი ადგილია, მოდი ფოტკებით გადავიღოთ. აი, სურათები გადავიღოთ, ხედი. მთა კაცე რა. მოდი, ესე მიდით, აიჭირე. აუ, ძალიან მაგარი. აუ, მოდი ესე კიდე. აუ, ძალიან მაგარი. ესე ჩაგიჯნები. ე ტუჩები ესე. დამეპრიწერე ტუჩები გთხოვ. და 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 ბა და ბა და და ბა და ბა და დი რი რი და ბა და ბა და და ბა და ბა და დი არა რა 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 დი არა რა რა. არ ვიცი, რა გნებავთ? ფონს გიკეთებ, კაცო, რომანტიკა რო უფრო იყოს რა. თეთრეულს ხო არ აიღებთ? არ ყავა ხო არ გავათბობთ ახი? ყავა ხო არ გნებავთ? რა ყავა რა გნებავთ, თავი რა ტლაშატლუში გამიმართეთ აქ? ჰა? რა უნდა? აუ, რა ტლაშატლუში გამიმართეთ? აუ, რა გინდა თავი დაგვანებე. რა მინდა რომ გამოგიწერე ახლა 100 ლარიან ჯარიმას, მერე გაიგებთ რა მინდა. აუ, ჯერ ესეთიც ჩვენ ვერ მოგვატყვეთ თქვენ რა, იმიტომ რომ ეგ ჯარიმა 100 ლარი არ ღირს რა, 50 ლარი ღირს, როგორც მე ვიცი. ეგრე. მომისმინე ქალიშვილო, 50 ლარი ღირს ნორმალურს რო კოცნი და მუშტაეთის ბაღბაღდევს რო კოცნი, 200 ლარიც ღირს ჩემო კაცო. მე რო ამბობ, მადლობა მიხარ იგიდე ახლა. აუ, რა თქო შენზე? აუ, პროსტა არ მინდა ეხლა რა. კაი, ხო მოვითმენ, არა უშავს რა. აი, პოლიციელი რო ხართ, იმიტომ არ გეუბნებით არაფერს ვაფშე. მერე კიდე ნიშანს რატო არ უყურებ? ორმხრივი კოცნაობა რო აკრძალული არ იცი? ანუ აქ არ შეიძლება კოცნა? აქ შეიძლება, ოღონდ ნებადართული ადგილებია. შეიძლება შუბზე, ცხვირზე, ნიკაპზე, ლავიცსა და ნიკაპს შორის, ყვრიმანზე და ოღონდ ეს ყველაფერი არაუმეტეს 500 სანტიმეტრი დაშორებული ეროგენული ზონიდან. გასაგებია? მე გავიგე ვერაფერი, ვერ რა ვერ გაიგე, მოდი აქ. გადაჯექი იქით. მოვიდე. აგიხსნი ახლა კარგად. მოიწი აქ, რა უნდა, რა ვიცი მე, რა უნდა, მიდი აბა. საბრძანდი. რა ვერ გაიგე? ნებადართულია ესე იგი. შუბზე, იმაზე, რა ქვია, ლოყაზე 5 სანტიმეტრი არაუმეტეს ეროგენული ზონიდან, ანუ ყური უკვე ეროგენული ზონაა. მხარზე, ვიდაღვზე, აი ესეთი გასაგებია? ვერ გავიგე ვერაფერი, რა გინდა, გამაგებინე. გაჩერდი ერთი წუთი. გაჩერდი ერთი წუთი. კვერში, კაცო. ესე იგი ავიღოთ 5 სანტიმეტრი გამოთვალოთ, აქ ერთი წუთი გამიჩერდი. 5 სანტიმეტრი ყურიდან. კაი, დაიცა, ესე იგი ცხვირი ერთი წუთი. შუბლი ეს მიდამო, ეს ლოკაცია. გასაგებია. აქეთ წამოვიდა ეს ისა, გავაკეთოთ 10 გრადუსი, ერთი წუთი. 10 გრადუსი დახრილობა, შემდეგ ჩამოვედით ხო აქეთ. ლავიწი უკვე გადაიწი ლავიწი. ლავიწი ამ ადგილას არა. ამ ადგილას არა, აქ არ შეიძლება. შეიძლება აქეთ ხარ ის იგივე მხარე არის და აი ეს ნაწილი არის კიდე. ეს ნაწილი შეგიძლია, ეს ნაწილი შეგიძლია. აუ რაღა დარჩა? კაი, ჩვენ რო გადაგვეკიდე იქეთ, აი მოხუცები რო იმას იმათ რატო არ ეურები არაფერს. მოხუცებთან ვიყავი გენაცვალე, რო კითხი რას აკეთებთ და ვშაშაობთო და შაშაობაზე არაფერი არ არის ახლა. არაფრის გადამხდელი არ ვარ, მე სულ მინდა 3 ლარი ჯიბეში თავი დამანები, არაფერს არ მოგცემ საერთოდ რა. 3 ლარი თუ კიდევს მე რას ეძგერე ტუჩებში? გეგონა შუბლზე. 3 ლარიანი არის შუბლი. არ ვიცი, შემდეგისთვის გავითვალისწინებ. არ ვიცი მე. ჯარიმას დაგიწერთ. პოლიციელო, იცით რას გეტყვით? რაც გინდა ის მითხრა. აი, უბრალოდ პოლიციელი რო ხართ, მაგიტო არ გეუბნებით არაფერს, თორე აი ჩვენ აი ეს ჯარიმა აი ვაფშე არ გვეკუთვნის რა, რო იცოდეთ, გასაგებია? აი თქვენ უბრალოდ პატივს გცემთ, იმიტომ რომ პოლიციელი ხართ. აი მაგის გამო მხოლოდ და მხოლოდ. გასაგებია? ეგრე. ვა, დაიცა დავწერო. მოიცა რას წერს კაცო? მაინც წერთ ჯარიმას. არა, ჩემ თავს უწერ, იმიტომ რომ ეხლა უცებ აღვიხსენ ის სიახლოვეს მოვიდა და. აუ რა შენ თავს გასულელებულია თავი დაანებე დაჯექი აქეთ რა ვაფშე ვინ არ დაწეროს რაც უნდა ის. და გაიცადე. აუ არ ვიცი რაღაც მომეშანა ნერვები რა. აუ ჩამეხუტე. ეს ვინ არის? აქ იყავ. სად მიიპარებ? ე? მოდი, სად მიიპარებ? მოდი აქ ბიჭო. აუ რა სად მიიპარები? მოდი აქ. მოდი აქ. საყვარლები აი აუ მოდი სურათი გადავიღოთ. სად მიიპარები? მოდი აქ ბიჭო. ეს არ მოადგენა. მოდი აქ შენ. სად მიიპარები? სად მიიპარები? მოდი აქ. აი ჯერ ეგ. აი ჯერ ბიჭო. მოდი აქ. მოდი აქ, მე სად მიიპარები? მოდი აქ. მოდი აქ. სად მიიპარები? სად ახარ? ეს რაც მინდა რა. მოდი აქ. რა გიჯინდათ შენ პოლიციელი? აბა ვნახოთ. როგორ გასულა რა.